ქართული ოცნების მოწვევით საქართველოში ლიბერალური ინტერნაციონალის 17-კაციანი დელეგაცია იმყოფება. პოლიტიკური კოალიციის ლიდერებმა დელეგაციის წევრებს საქართველოში არსებული ვითარება და ქართული ოცნების გეგმები გააცნეს. დელეგაციაში შედიან პარლამენტარები და პოლიტიკოსები ევროპის წამყვანი ქვეყნებიდან, დელეგაციის წევრები საქართველოს ხელისუფლების მიერ საარჩევნო კოდექსში ვენეციის კომისიისა და ევროსაბჭოს რეკომენდაციების გაუთვალისწინებლობაზე საუბრობენ. კოალიციის გარდა დღეს ლიბერალური ინტერნაციონალის დელეგაცია ხელისუფლების წარმომადგენლებსაც შეხვდა. ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ისინი თავიანთ ქვეყნებში ჩაიტანენ ობიექტურ ინფორმაციას დღევანდელი საქართველოს პოლიტიკური მდგომარეობის შესახებ, რაც ჩვენ ძალიან დიდ დახმარებას გაგვიწევს. ჩვენი დახმარება ობიექტურობა მხოლოდ და არა უბრალოდ ხარდაჭერა. It is certainly not in the საქართველოს ხელისუფლებამ საარჩევნო კოდექსში არ გაითვალისწინა ვენეციის კომისიისა და ევროპის საბჭოს დასკვნები. ეს კი სერიოზული შეშფოთების საფუძველია, რადგან რეალურად არათანაბარი საარჩევნო გარემო ჩამოყალიბდა. ხელისუფლება უნდა ეცადოს შექმნას სისტემა, რომელიც სამართლიან არჩევნებს უზრუნველყოფს. ძალიან სასიამოვნო არის ჩვენთვის ის, რომ ლიბერალები ძალიან აქტიურად არიან ჩართულები საქართველოში მიმდინარე პროცესებში და დიდი მეც გამოვთქვამთ, რომ ისინი დააკვირდებიან ასევე საარჩევნო პროცესებს.